და მოდიან იმ დროს, როდესაც უკვე შველა სითხოვენ. ეს არის თითქოს ბოლოს სტადია, თუმცა ამით არ მთავრდება. Პირველ რიგში თქვენ კლინიკური ნაწილი მაინტერესებს. რა სთავაზობთ აი თქვენთან მოსულ ადამიანს? ცდილობას ყოველთვის აქვს აზრი და თუ ადამიანი ამას გადაწყვეტს და მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ უნდა ფხიზლად ცხოვრება და უნდა რომ დაუბრუნდეს სოციუმს და დროულად მიიღებს კვალიფიციურ დახმარებას, შედეგის მიღწევა ნამდვილად შესაძლებელია. სამშაბათს 20 საათზე ექიმი ნარკოლოგი თათა ასათიანი ისაუბრებს ქვეყანაში არსებულ ნარკოვითარებასა და ნარკოდამოკიდებულ ადამიანთა შემდგომი რეაბილიტაციის შესახებ. გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. სიხარული, ინტერესი, გაოცება არის ეს ტრიადა, რომელიც არის ძეს ერთი ბავშვისთვის დამახასიათებელი, ხო? და მე ადამიანი ძალიან ადამიანურია და ცხოვრების ხარისხი პირდაპირ არის მიბული ამ სამ ემოციასთან, რომ მე მიხარია.